Ქალაქში შიდა გზების რეაბილიტაციის პროცესი გრძელდება ამ ეტაპზე ასფალტის საფარის დაგება ყაზბეგის ქუჩაზე მიმდინარეობს. აღნიშნულ მონაკვეთზე მოწესრიგ და შიდა კომუნიკაციები და სანიაღვრე წყლის სისტემა. სამუშაოების მწარმოებლის განმარტებით ყაზბეგის ქუჩის რეაბილიტაცია სრულად რამდენიმე დღეში დასრულდება. მისივე თქმით, ქალაქში პარალელურად ასფალტის საფარის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები ლესელიძესა და მშვიდობის ქუჩაზე მიმდინარეობს. ყაზბეგის ქუჩაზე ნაწილობრივ იყო ერთი მესამედი მონაკვეთი იყო გაკეთებული წყლის წყალი შეცვლილი იყო და ამ მონაკვეთში რომელიც არის 2800 კვადრატული მეტრა დღევანდელ დღეს ქვედაფენას დავაგებ. პარალელურად ველოდები სამუშაოებს ლესელიძის ქუჩაზე იქა წყლის მილებია შესასვლელი უკვე მიდის მუშაობა იქა და მშვიდობის ქუჩაზე ერთ სამ დღეში მშვიდობის ქუჩაზე მივალ სადაც ორმული და ნაწილობრივ ორმული სამუშაობია, ნაწილობრივ მთლიანი დასაგებია.